დედაია, ერთი დღე სადმე რო შევალ ლაივში შემოვყევი ჩემო ძმაო და 100 წუთში დაგიგერავ გარს. 100 წუთში კაროჩე გაგიმზადებ გარს. პროსტა კიდე ახლა ასაკოვანი რო ვარ და რაღაცა კიდე ვიკავებ თავს. მომისმინე ჩემო ძმაო. აი ამ ხმით რო შევდივარ ხოლმე ლაივებში ზოგადად, იმენა ქალები ესე მყავს ხოლმე რა. იდი რაღაცა მზდიეთ მიდიყავი კამერის უკან. აუ რა უკენი ამ დილაზე გოგუელ. მანქანა გაიჩითა. ეს დრანსია, არა ჩემო ძმაო, არა ვარ დრანსი პროსტა რა გინდა, რა გუნდში მეუბნები ახლა, რა გუნდში მეუბნები. არა ვარ ტრანსი, კოპია ჩემი, ქალი ვარ სამი შვილის დედა. რატო მომაკერი ასე უცებ ჩემო ძმაო ტრანსობა? შეიქცა გონი ეხლა გავაქცი ჩემი ლაივიდან გარბის კახი და სხვის ლაივში რას უზავს არ ვეიდგი. ცხოვრება იუმორია, ჩემო კარგო, სულ ლოლ კარტონ სტარი ეს რო გაწერია თუ რაღაცა რა ვიცი, მე მეკითხოც არ ვიცი, მე ბებერი ვარ რაღაცა. ცხოვრება გაატარეთ ხალისიანად. არავის ცხოვრებით არ იცხოვროთ, საკუთარი მიზანი დაისახეთ და იცხოვრეთ ის. რაც კი ბიჭია, უცოლოა გოგოებო. მე მეგონი მადლობა ტიქტოკერი ვარ. კარგები ტიქტოკერებ მაშინ. რამდენ ხმაზე უნდა ვილაპარაკო, ისე ვერ გევიგებ..